პოლიტიკური მიზნისთვის, ხელისუფლების ეკონომიკური სტრატეგია მკვეთრად იცვლება, მთავრობის პრიორიტეტების ცვლასთან ერთად კი იცვლება კახა ბენდუქიძის ეკონომიკური ხედვაც. ბენდუქიძის მიერ 8 წლის წინ დაწყებულ ლიბერალურ საბაზრო ეკონომიკურ კურსს, არჩევნების წინ სოციალისტური პოპულიზმი ცვლის, რომელიც ეკონომიკაში ჭარბ სახელმწიფო სუბსიდირებას გულისხმობს. ყოფილი ეკონომიკის მინისტრი, რომელიც ცოტა ხნის წინ ივანიშვილის სოფლის მხარდაჭერის მილიარდიან პროგრამას დასწინოდა, დღეს მთავრობის 20 მილიარდიან დაპირებებს რეალისტურს უწოდებს. ხელისუფლებისთვის თანამედროვე ქართულ ეკონომიკას განვითარების გენერალური ხაზი არ გააჩნია და მასში საფუძვლიანი კორექტივები დროის მიხედვით ნაციონალური მოძრაობის ნებაზეა დამოკიდებული. ძიმე სოციალური ფონი მართულ გუნდს წინას აარჩევნოთ ეკონომიკური ორიენტირის რადიკალურ შეცვლას აიძულებს. ჩვენ ვიმუშაებთ იმისთვის, რომ მეტისარგებელი ქონდეს ხალხსა წისვლა ქვეყნის. იყოს თითოეულ საქართველოს მოქალაქის ოჯახზე ასახული. მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას, ჯანდაცვა იყოს ხელმისაწვდომი და ხარისხიანი და სოფლის მეურნეობის პროგრამები ჩაიდოს. მე შემიძლია ციფრები გითხრათ, მაგრამ ჩვენ თამა მოქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ მან თავის თავზე იგზნოს წისვლა ქვეყნის. და ეს დანარჩენი ლიბერტალიანობა, მემარჯვენება ეს თქვენთვის მომენტია. თავრობის ეკონომიკურ პროგრამას ბევრისთვის მოულოდნელად რეალისტურად აფასებს კახა ბენდუქიძე. თუმცა ყოფილი ეკონომიკის მინისტრი თავის განცხადებაში არაფერს ამბობს საყოველთაო დაზღვევასა და 4 წელზე გაწერილ 1000 ლარიან ვაუჩერზე. ჩემი აზრით სწორი მიდგომაა, რომ 4 მილიარდი ლარის სოფლად ჩაიდება, რადგან ეს თანხა უნდა მოხმარდეს სოფლის განვითარებას და არა კონკრეტული ადამიანის სუბსიდირებას. ზრდის ტემპის გათვალისწინებით 4 წელში ჩვენი ბიუჯეტი 51 მილიარდამდე უნდა გაიზარდოს, საიდანაც აბსოლუტურად რეალისტურია 20 მილიარდი ლარის გამოყოფა ჯანდაცვაზე, სოფლის განვითარებასა და განათლების სისტემაზე. თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პრინციპებიდან კარდინალური გადახრის გამო მთავრობას დღეს კახა ბენდუქიძის თანამოაზრეები აკრიტიკებენ. იმისთვის რომ არის პრობლემები, მაგრამ პრობლემების ესეთი გადაწყვეტა არ არის დაკვეთა. არავინ არ ითხოვს რომ ბული მომეცი და მომსახურებლად თუ ეგეთი ადამიანი ვინ არ მინახება. ყველა ითხოვს რომ მომეცის შანსი რომ ვიმუშაო, მაგრამ ეს არ არის შანსი მიცემა. ეს არის უცხოარან. 11 ფულს დახარჯოთ დღეს მთავრობა სოფლად, ეს მეტი ფული მოაკლდება ქალაქში არსებულ ბიზნესერს, მათ შეუშლით ხელს რომ მეტი ადამიანი დაასაქმონ, მეტი ადამიანი ჩარჩება სოფლად, რომელსაც არაფერი საქმე არ აქვს დღეს და ეს ნიშნავს რომ არც სოფელი განვითარდება, არც ქალაქი განვითარდება და ეკონომიკა შეფერხდება. ეკონომისტები განმარტავენ რომ ბიზნესზე გამკაცრებული საგადასახადო წნეხის პირობებში ხალხი მთავრობის ნეგატიურ ეფექტს მალევე იჩნობს. მეტი ეკონომიკური სარგებლის მიღების მოლოდინში კი საზოგადოება შესაძლოა ახალი 4 წლიანი საარჩევნო ციკლის ბოლომდე მოუწიოს ცდას.